ამორჩეულთა ლიგის წარმომადგენლის კოკა გუნცაძის განცხადებით ამორჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები არასუსტია. მისი თქმით, ეს შედეგები მართველი გუნდის მორიგი ფარსია. ამორჩეულთა ლიგა კაცდაძის კომისიისგან ამორჩეულთა ერთიანი სიის გამოქვეყნებას მოითხოვს. გუნცაძის განცხადებით საზოგადოებას მკაფიო პასუხები აინტერესებს კითხვებზე, თუ რამდენი ამორჩეველია საქართველოში, რამდენია საზღვარგარეთ და რამდენი გვარია მიწერილი. ამორჩეულთა ლიგა ხოლმე საგანგებო ბრიფინგს გამართავს, სადაც მათ მიერ ჩატარებული ალტერნატიული კარდაკარის შედეგების მონაცემებს შეაჯამებს და შესაბამისი ინიციატივებით გამოვა. ქართველ ხალხს აინტერესებს ძალიან კაფიო პასუხები კითხვებზე. რამდენი ამორჩეველია საქართველოში? რამდენი ამორჩეველია გასული საქართველოს ფარგლებს გარეთ? რამდენი გვარია მიწერილი და დაუდგენელი და გამოქვეყდეს და გახდეს საჯარო ერთიანი ამორჩეულთა სია. თუ ამ კითხვებზე არ იქნება პასუხები გაცემული, ნათელი იქნება, რომ ხელისუფლება ემზადება მორიგი ფართო მასშტაბიანი ფალსიფიკაციისთვის და ამაში მონაწილეობის მიღებას არ უჩევდით არავის.